პროექტში მინდა ვთქვა, რომ ჩვენი პროტესტი რა თქმა უნდა უნდა იყოს ნაკლებად პროგნოზირებადი, ასე ვთქვა, ხელისუფლებისთვის, ამიტომაც როცა ჩვენ საუბრობთ ხოლმე, მათ შორის რა თქმა უნდა შეიძლება გარკვეული კვედებს მოყვეს ამას, შეიძლება არ მოყვეს, თან მითუმეტეს როდესაც ადგილზე ვარ, სადაც ბევრჯერ ბევრ რამე გვიცდია და ეხაც შეიძლება სხვადასხვა მეთოდებით სადოთ დისკომფორტი შევქმნათ აი ამ ეგრეთ წოდებულ სამართალ დამცავის სტრუქტურის სამართალ დამღვევების სახელებით არიან ცნობილები ბოლო დღეების და კვირების მანძილზე, რა ძალიან კარგად შეეფერებათ კიდევაც და ძალიან დამკვიდრდა და უყურე და ძალიან კარგია, რომ ესე დამკვიდრდა, იმიტომ რომ ნამდვილად იმის შემდგომ, რაც ისინი, ნუ, მითუმეტეს მელექიშვილის გამზირზე რაც აკეთეს და მანამდეც რაც აკეთეს, თუნდაც არიან ნამდვილად სამართალ დამღვევები. ბოლო-ბოლო მოხდა ისე, რომ მთელი დღის მანძილზე სპეცოპერაცია ჩატარდა საქართველოში, მთელი საქართველოს მასშტაბით და იქ გამოჩნდა, რომ ამ ქვეყანას საერთოდ აღარ აქვს არანაირი სტრუქტურა, არ ძალოვანი, არ პროკურატურა, არაფერი, იმიტომ რომ ქვეყანა იყო უპატრონოდ მიგდებული სამართლებრივი კუთხით. კრიმინალური სინდიკატი მოქმედებდა ყველგან. ამიტომ მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ჩვენი გეგმები, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ნაკლებად პროგნოზირებადი, ის რაც თქვი, შეიძლება შესრულდეს კიდევაც, არ არის გამორიცხული, თუმცა მთავარი არის ის, რომ ქუჩის პროტესტი აუცილებლად გაგრძელდება დღესაც და უახლოეს დღეებში და მე მინდა ვთქვა, რომ ეხა ძალიან ნათელი გონების ახალგაზრდები იყვნენ ჩართულები და მართლა ხანდახან პოლიტიკოსებს მოსმენაზე მეტად შეიძლება მართლა გაგვიხარდეს, როცა ახალგაზრდებს უსმენთ, რომლებიც ძალიან ნათლა, ძალიან კაფიო, ძალიან კარგად აყალიბებენ აზრს და პოლიტიკური კომპეტენციას კი აქვს ძალიან მაღალ დონეზე და აი აქ მე ხა დავდივარ და აი თავარი ჩემთვის მოტივაციის მომცემი, მათ შორის და გამარჯვების წვეის მომცემი არის ის, რომ აქ არის ნამდვილი საქართველო. არა რაღაც ეს მენტალობა მოწამლული და საბჭოთა და რუსული პროპაგანდის გაბრუებული ხალხი, არამედ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც სრულიად გამიზნულად წირავენ თავიან ჯანმრთელობასაც, მათ შორის რეპრესიული რეჟიმი არის და ძალიან დიდ რისკის ქვეშაც შეიძლება იყვნენ, მაგრამ ეს მათ არად უღირთ, იმიტომ რომ კარგად ისენო თავიანთი ოჯახების, თავიანთი შვილების მომავლისთვის განან აქ და ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი, ეხა ვესაუბრებოდი შუახევიდან ჩამოსულა კაც, რომელიც აუნდა რომ შვილების გამო ვარო აქ და არას ერთხელაც არ დაუიხე, უკავდა რამდენიც არ უნდა დაგჭირდეს აქ ვიდგებიო. მანამდე გორელ ხალბატონს ვესალმებოდი, რომელიც დილას მიდის იმისთვის, რომ მერე სკოლაში ბავშვებს ასწავლოს. ანუ აი აქ არის ნამდვილი საქართველო, ჩვენთვის აი ამ საქართველოს გამოს ბრძოლას ღირს და ერთი ღამე, ორი ღამე კი არა, რა ვიცი, რამდენი ღამეს დაგჭირდება, იმდეს გავათენებთ და რამდენი ბრძოლაც იქნება, საჭირო იმდეს გიბრძოლებთ. უბრალოდ ერთადერთი ივანიშვილს რაც შეიძლება კონდეს იმედი და გათვლა, რაც კონდეს, რომ ეს ხალხი დაიღლება, მაგრამ მე ამ ხალხის თვალებში ვხედავ იმას, რომ ისინი ვერ დაიღლებიან, არ დაიღლებიან, ამ ბრძოლას გააგრძელებენ და საბოლოო ჯამში ჩვენი გამარჯვების ფორმულა გახავთ ეს, დიახაც, რომ უარის თქმა დამარცხებაზე, უარის თქმა დაღლაზე, უარის თქმა ხელის ჩამოშვებაზე და ამ ახალგაზრდების ძველი თავისუფლების ყოლას აქვს ძალიან მარტივი პასუხი. ერთადერთი ვარიანტი მათ აქვს, რომ წავიდნენ სახლებში კი არა, წავიდნენ ემიგრაციაში, ან უარ თქვა ბრძოლას და ამას არაპირებენ, აპირებენ გამარჯვებას. ხო, დღეს ჩვენ ვნახეთ ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს ცენტრთან ჩემოდნები მიიტანეს აქციის მონაწილეებმა, მაგრამ ეს ჩემოდნები განკუთვნილი იყო ოლიგარქისთვის და არა უშუალოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის. ეს იყო ძალიან კაფიო სათქმელი, გზავნილი, რომ ჩვენ არ ვაპირებთ საქართველოს დატოვებას და საქართველო უნდა დატოვოს სწორედ ოლიგარქიულმა მმართველობამ და მისმა შემქმნელებმა. ირაკლი, მოკლედ აუხსნათ კიდევ ერთხელ, გავახსენოთ მაყურებელს ხვალ, როგორც პარლამენტის პრესსამსახური განმარტავს 12 საათზე იგეგმება შეკრება საქართველოს კანონმდებლობით ახალ არჩეული პარლამენტის პირველ სხდომას ნიშნავს და ხსნის პრეზიდენტი, თუმცა ეს არის პირველი შემთხვევა, როცა საქართველოს უახლოეს ისტორიაში პრეზიდენტის სხდომას არ ჩანიშნავს და მნიშვნელოვანია ასევე რომ ელჩები არ დაესწრებიან ყოხალინელს შეხვედრას. 12 საათზეა მოკლედ პირველი სხდომა დაგეგმილი, რამდენად ჩატარდება ეს ასევე დამოკიდებული იქნება ალბათ იმაზეც, რამდენად მეტი იქნება აქციის მონაწილეთა რაოდენობაც, ხო? მოდით ესეც გულახდილად ვთქვათ. 9 საათიდან უკვე მოუწოდებთ მომიტინგეებს, რომ მოვიდნენ პარლამენტთან. უშუალოდ ზედა პერიმეტრიდან ეცდებიან როგორც წესი დეპუტატების შესვლას, ხო? ეს არის ძმების უბალაშვილების ქუჩა. და ალბათ თქვენი იდეაც ეს არის, რომ ამ პერიმეტრზე განთავსდეთ. დიახ, ჩვენი იდეა არის ის, რომ შეუძლებელია ქართველები, ნუ საქართველოს მოქალაქე, რომელმაც იცის რა გააკეთა ივანიშვილმა არჩევნების დღეს და თუ რას აკეთებს დღეს და ამ პარლამენტის ფუნქცია შემდგომში რა არის, რომ ოფიციალურად დაასრულოს ქვეყანაში ევროპული ინტეგრაციის პროცესი და სუვერენული პოლიტიკური პროცესი, ა შეუძლებელია სახში გაჩერდეს. მარტო პოლიტიკოსებზე არ არის საუბარი, ჩვენ ეხა ისაც პასუხისმგებლობა გვაქვს და აქ უნდა ვიყო და ვაორგანიზებდეთ, მაგრამ საქართველოს მოქალაქეები ვერ უნდა გაჩერდნენ, სახში უნდა მოუვიდნენ აქ და გამოხატონ თავიანთი მოქალაქეობრივი პოზიცია და გეგმა არის ეს, რომ უნდა ვიყოთ ბევრნი. მათ შორის დილის საათებში დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ჩვენი თანამებრძოლი შემოგვერთება აქ. სიმართლე გითხრათ,
ხამი რა და ძალიან ბევრი ადამიანი არის იმისთვის რომ ხამე გაატიონ აი ამ პირობებში. მეტრო ხამის გათევას რა თქმა უნდა აქვს თავის ზირკულები, მაგრამ აი ძალიან ცივას ფათაშობით ადამიანი არის პარლამენტის წინ. ხო, არა, ამ სიცივეში ნამდვილად დიახას და დიოას კიდე უფრო მეც ველოდებით, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი კერა, თავისუფლების კერა, რომელსაც არ მივატოვებ და ყველას მოუწოდებ. ხალხო, ჩვენ სხვა ამ გამოსავალი არ გვაქვს. აქ პარტიული ხაზები წაშლილი არის და პოლიტიკური ხაზები წაშლილი არის. ახლა ქვეყანა მნიშვნელოვანი ასევე ბატონო ირაკლი შევახსენოთ მაყურებელს, რომ აი გახარია მას კი, რომელიც არ არის საორგანიზაციო საკითხებში, აქციის დაგეგმვის საორგანიზაციო საკითხებში ჩართული, მოუწოდა საკუთარ მომხრეებს, რომ ხვალ დილის 9 საათიდან მივიდნენ აქციაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პარტიაც კი, რომელიც უშუალოდ არ მონაწილეობს მართლა პროტესტის დაგეგმვაში, ასე პირდაპირ ღიად მოუწოდებს საკუთარ თანაგუნდელებს, მომხრეებს, რომ მივიდნენ აქციაზე. აუცილებლად ვისაუბროთ ფორმაზე, ხო, რა ფორმით ჩატარდება ეს აქცია. კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ დიპლომატიური მისიის გარეშე ჩაივის პირველი შეკრება, თუ კი იქ შევიდნენ დეპუტატები, პრეზიდენტი არ იწევს ამ პირველ ხდომას. აი რა ფაქტორებია, რაც პირდაპირ დღესვე გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ პარლამენტი არალეგიტიმურია? ფაქტორები არის ის, რომ გავიდა ამდენი ყირა, არჩევნების შემდგომ და არავის არ უცნია დასავლურ სამყაროში, ცივილიზებულ სამყაროში, დემოკრატიულ სამყაროში არ უცნია ეს არჩევნები ლეგიტიმურად. ანუ დემოკრატიულ სამყარო არ აღიარებს ამ არჩევნებს, ანუ დემოკრატიული წესით არ არის ჩატარებული. მათ შორის არც სამოქალაქო საზოგადოება არ აღიარებს საქართველოს და ქვეყნის პარლამენტს გარეთ ამ არჩევნებს ლეგიტიმურად. ოპოზიციური პარტიები არ აღიარებენ ლეგიტიმურად, ქართველი ხალხი არ აღიარებს ლეგიტიმურად. დიპლომატიურ კორპუსს არ უშვებენ, პრეზიდენტს არ უშვებენ და მხოლოდ თვითონ იკრიბებენ. ანუ ივანიშვილი თავისი გარემოცვით იკრიბება და ხო, რავი, ზეგა მეტი არალეგიტიმური რა უნდა იყოს, ხო, მეტი არალეგიტიმური და ერთი თვე გავიდა არჩევნებიდან და ამ დრომდე საერთაშორისო საზოგადოებას გადაგები ვიხილეთ ყველა საერთაშორისო აქტორის ხრიდან და გვესმის მოწოდებები საერთაშორისო გამოძიებასთან დაკავშირებით და მოწოდებები კი არა, უკვე კონკრეტული ინიციატივა ევროკავშირის ტექნიკური მისია ჩამოვა. ეს არის მარტივი რაღაცა არის. ჩვენ ხვალ როგორ გარემოში მოგვიწევს იცი ყოფნა, რომ საქართველოსში პირველად გვეყოლება ასეთი კაფიოდ არალეგიტიმური ხელისუფლება ფშყალებში. ხელისუფლებას არ უძახით, ხო, ყვაზი ხელის არა, ნუ ფსევდო ხელისუფლება შეგაღიარებული. თვით გამოცხადებული, თვით მარქვია პარლამენტი, თვით აღიარება პარალ პირველად უხსნები და ეხა საქართველოსზე და ქართულ ხალხზე დამოკიდებული ჩვენთან და მე დაკვირულო არ შევეგუებით იმას, რომ გვაქვს ესეთი არალეგიტიმური პირობები, რომელიც ეკონომიკურ ინსტიტუციურ ყველა ტიპის კატასტროფას უხადის ქვეყანას, იმიტომ რომ ხა საარჩევნო დემოკრატია რატო არის ყველაზე ეკონომიკურად განვითარებულ ქვეყნებში და სტაბილურ ქვეყნებში, იმიტომ რომ საარჩევნო დემოკრატიები, ზოგადად დემოკრატიული პროცესი განაპირობებს ქვეყანაში იმას, რომ ეკონომიკურად ქვეყანა სტაბილურად არის, სოციალურადაც უკეთესად არის სიტუაცია და ვითარდება მეტნაკლებად ქვეყანა და როდესაც საუბრობ ჩვენ ქვეყანაზე, სადაც საარჩევნო დემოკრატია არ არსებობს, სადაც ოპოზიცია აღარ არსებობს, სადაც საერთაშორისო საზოგადოება აღარ აღიარებს ხელისუფლებას ლეგიტიმურად, აქ ყველანაირ დესტაბილიზაციას, ყველანაირ ანარქიას და ქაოსს დავველოდოთ. მე ეს კი არ მიხარი, აქ სრული მეზდება და მთელი ჩემი ოჯახი, მთელი ჩემი სამეგობრო აქ არის და მე როგორც პოლიტიკოსი ირაკლი ფაულიშვილი კი არ მდგავარ აქ. ირაკლი ფაულიშვილი პოლიტიკოსი გასაგებია აქ იდგებოდა, მაგრამ საქართველოს მოქალაქე საერთო პოლიტიკოსი არ უყო, ვერავინ ვერ დამაკავებდა სახლში, იმიტომ რომ ქვეყნის მედი წდება და ჩვენ უნდა კაფეოდ გავცეთ პასუხი კითხვას. ვარ ქვეყანა, რომელიც იქნება თვითგან ბანანეს რესპუბლიკა ვიქნები თუ დემოკრატიული ევროპული სახელმწიფო ვიქნები. ანუ 9 აპრილს და 23 ნოემბრის მონაპოვარს შევინარჩუნებ და წინ წავალ თუ გავანადგურებ ყველაფერს. ასე რომ ყველას მოგიწოდებთ, ვინცაც ეს დილემა კარგად გესმით, მოხვიდეთ ხოლმე, დავდგეთ ერთად, ამას ალტერნატივა არ გააჩნია.